მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ჩუბის 60 კითხვა. დღეს ჩემი სტუმარია ლეგენდარულ ანსამბლ სუხიშვილების ოქროს თაობის წარმომადგენელი, საქართველოს დამსახურებული არტისტი, ეროვნული აკადემიის აკადემიკოსი ბატონი ომარ ლომსაძე. ბატონო ომარ, მოგესალმებით, დიდი პატივისცემით. მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ დამთანხმდით ინტერვიუზე. მოდით პირდაპირ დავიწყოთ. როგორ გაიხსენებთ ბავშვობის პერიოდს? ბავშვობის პერიოდში დავიბადე, ომი რო დაიწყო 41 წელს. დეკემბერში დავიბადე. დავიბადე თბილისში. და მამაჩემი ომში იყო წასული, იქ დაიჭრა და 53 წელს ჩამოვიდა და წარმოშობით ბორჯომიდან. ბორჯომში იყო სახლი ჰქონდა და მე წავედით ბორჯომში 58 წლამდე ბორჯომში ვცხოვრობდი. ბატონო ომარ, ვინ გაზიარათ ქართულ ცეკვას? ბორჯომში რომ სწავლობდი საშუალო სკოლაში, შემიყვანეს იქ იყო წრე კულტურის სახლში და გრიშა ჩივაძე იყო ქორეოგრაფი. მოცეკვავე თავის დროზე კარგია, თბილისიდან დადიოდა იქ და აი ანსამბლი ყავდა მაშინ ბორჯომში. ოლიმპიადებზე გამოვიდა აქეთ და იქ დავიწყე ცეკვა. ვისწავლე და მე წამოვედი 58 წელს. მოვეწყე თბილისის კულტ საგანმანათლებლო სასწავლებელში. მაშინ ინსტიტუტი არ იყო ცეკვისა და არც ისა აკადემია კიდე. მანდიყვნენ ისეთი პედაგოგები, ჩემი იყო კოლწო მანჯგალაძე, ათე თათარაძე, ანტონა ჩიხლაძე. კლასიკასაც გავდიოდი, კლასიკას მასწავლდა გვარამაძე, რომელიც ერთ-ერთი ცნობილი რა ის იყო. და ძალიან კაი სასწავლებელი იყო და იქ ვისწავლე ცეკვა. იქ 4 წელი იყო სწავლა დავამთავრე. ამ პერიოდში უკვე ჩავედი თვითმოქმედი ანსამბლები იყვნენ და უხუთი დარახვალიძე რკინიგზათა სახლში იყო ძალიან ძლიერი თვითმოქმედებაში, ყველა ძლიერი იყო უხუთი დარახვალიძის. ხო, სხვა ახლა სახელმწიფო ანსამბლი იყო, მაგრამ თვითმოქმედებები იყო მაშინ ძალიან ბევრი და ოლიმპიადები ტარდებოდა ძალიან დიდ დონეზე და ყოველ წელს. უხუთი დარახვალიძესთან რომ მოვეწყე, იქაც უკვე რომელ წელი იყო? 62 წელში წავედით ფესტივალი იყო. მერვე ფესტივალი იყო მსოფლიო ფინეთში, ჰელსინკში. მთელი საბჭოთა კავშირი იყო, 600 კაცი იყო საბჭოთა კავშირიდან, მთელი ხელოვნება და სპორტი და ძალიან გრანდიოზი. იქ კონკურსები იყო და ოქროს მედალი ჩამოვიტანა. 12 ბიჭი აგვარჩიეს და ერთი გოგო იყო. უხუთის გოგო დარახველიძე გუგული გადასარევმაც სულფანაფერი და რეზო ჭანიშვილი, ბეჟანი ისინი, სურმავა, სოკოლანი ბიჭები ცეკვავდით იქ ერთად. იმის შემდეგ უკვე მე რომ ჩამოვედი იქიდან მინდოდა ახლა უკვე ცეკვა მინდოდა რა და სახელმწიფო ანსამბლი, მაგრამ სუხიშვილა ვერ ბედავდი, მე მივიდოდი. ანტარა ვიყავი ჯერ ისეაც, ხო და მივედი იმალ ჯანო ბაგრატი ანსარ კი არანაირად გამომიგზავნეს, გამოგვიგზავნეს მე და ჯემალ სამხაროზე, მოდი ჩვენთან თუ გიდათ. გივია კოჯორაშვილი, გივია ის კაი კაცი ძალიან. მივედით იქ გავგეხარდა, მიმიღეს იქ ხელად და ვიცეკვეთ იქ ერთი წელი იყო თუ რაღაცა წელიწადნახევარი, გივიცეკვა და მაშინ კოჯორა და ვალო. კაი მოცეკვავები ყავდა, ძალიან კაი ანსამბლი ყავდა მაშინ ჩამოს. საქორწილო და ეს კაი პროგრამა და ყველაფერი, მაგრამ იქ სიმღერა და ცეკვა ხო იყო. არ მაგმაყოფილებდა. რო ვიცებდი, მე ორი სიმღერა იყო და უკვე გავცივდებოდი ხოლმე, მე უკვე დავიწყეთ რომ სუხიშვილთან მივიდეთ და ვემზადეთ მე და ის. ჩემო სამხარაული კოწოსთან ისე დამთავრებული ქონდა, მაგრამ დარბაზში მივდიოდით, დინამოსთან იყო ექსასეები. აგურის შენუმაროა, პროკურატურა იყო. ხო და ვარჯიშობდით ყოველ დღეში ორჯერ ვარჯიშობდით. დინასახა რომ გავასინჯეთ სუხიშვილი. მე მოვამზადე მთელი საფხული, ასად არ წავედით დასასრულებლად და ვიმუშავეთ იქ. ბატონო ომარ, როგორ გაიხსენებთ ანსამბლ სუხიშვილებში მისვლის დღეს? კოცო მითხრა მანჯგალაძე, გითხრა ჩვენა. მე მივალო, უთხარი ჩვენა, ესე გვინდა რომ ვიცეკოთ იქ. კარგიო მაშინობდა, ისე უყვართ, კაი კაცი იყო, ძალიან კაი კაცი, კოცო მანჯგალაძე, მართლა პედაგოგი რა, როგორი იცი. და ქორეოგრაფიც როგორც მაგის დადგმულებია ბევრი რაღაცები ხო და მოვიდა და უთხრა სუხიშვილს თვითონ მე გვითხრა მივედი და უთხარი რომ როგორც ახალგაზრდები და მოქალაქეებიო
მატიოსთან და კარგი, მაგაში ატო ჩაივარო და ცეკვაშიო თქვენ თორ გასინჯეთო და თუ მოგეწონებათ მიიღეთო. მოვედით. მეორე დღეზე მოვედით. და გავასიჯეთ, დუეტი გქონდა კარგი გაკეთებული მოხევურის, ჯანოსთან ცეკვავდით ზემოხევურში, სოლებს ხოცებ. ერთი გავაკეთე, მეორე გავაკეთე, აჭარული ჩამოვალე, ქართული ჩამოვალე. ჩაიწუღამასებდა და მოდი ხვალო, მითხრა, სოფეშო, გააგვეხარ და. პირველი დღე, მაგრამ როგორია ეს თელი ანსამბლი ზის გარშემო არ ვიცნობთ, ახლა ბევრს არ ვიცნობთ არავის. ხოდა ყველა საინტერესოა, მოვიდნენ ორი ახალგაზრდა რაღაცა და მიგვიყო და იმის შემდეგ ცეკვავ 87 წელს გავედი პენსიაში. 62 წლიდან, ხო? ამდენი წელი გამოვიდა 25, ხო? 25 წელი ცეკვავდი. ერთი კონცერტი არ გამისცემია. დაჟე სიცხენის მიცეკვე ისე. ხო. მანამდე ბუხუტისთან ჩვენ ძალიან დიდი ისინი მივიდეთ. მოცეკვავები ჩამოვყალიბდით, იმიტომ რომ სანამ წავიდოდით ჰელსინკში, ბორჯომში, სამთვიანი ის ქონდა ზბორი რა, ვარჯიშები. სამჯერ ქონდა დღეში, მოხუდი ძალიან მომთხოვნია. დილა, შუა დღეს საღამოს. ვაჭვევდნენ, გვასვევდნენ, და საბჭოთა კავშირის ღონისძიება იყო ყველა ქვეყნები. ჩადი ეხლა რომ დადიან ფესტივალზე. ცეკვავი ეგრე არ იყო. იყო დიდო. ხო და ამანაც უკვე მოგვამზადა კარგად და უკვე აღარ გვეშინოდა რა ისე და სუხიშვილთა რომ მოვეწყე უკვე ჩამოყალიბდით პროფესიონალები რადონებზე უყურებდით ახლა ერთი სანამ პროგრამაში შევიდოდით ერთი წელი მაინც უნდოდა იმას უფრო შესულიყავი თუ არ იცეკვებდი კიდე არავინ არ გაცეკვებდა ვარიანტი არ არის თუ არ იცეკვებ თუ სიდისი არ აქვს წაყვა რა დაანებო თუ რა ავიღეთ პროგრამა, კარგად ავიღეთ, ნამუშევარი ვიყავით უკვე გამოსწილი პრაქტიკა და აქ ეხლა იმ ხელა პროფესიონალა მივიღეთ, რომ მორჩავდი, მეტი არაფერი, იქ დავბერდი მომყეთ რა. ხო და აი ეს იყო ჩემი ის მოხვედრა სუხიშვილთან. მესაუბრეთ ქალბატონ ნინო რამიშვილზე და ბატონ ილიკო სუხიშვილზე. მაგენ ილიკო სუხიშვილი და ნინო რამიშვილი ვარ ყოფილი. მე შეიძლება არაფერი აღარ ყოფილიყავ და არც არავინ არაფერი არ ყოფილიყო კიდე მოცეკვავი. როდესაც მოდის ხელოვნება, თუმეტეს ხელოვნებაში ისეთი ადამიანები, როგორც ეს ორი პიროვნება იყო, იქ ღმერთის ხელი ურევია ალბათ და მადლიდებს შიგათურე. საიდან ამ ხელა ის ხო რომ მოაღწიეს რა. ჩვენ ბიჭო სანამ მივიდოდი მე ვერ წარმომედგენა რომ მიმიღებდნენ. იქა ისეთი შეშინებული ვიყავი, როგორ დონით რომ აბა მიმიღებდე. რომელი წელია თანაც ხო? იმის ვერ როგორ განვითარდა. ხო და ესენი იყვნენ მართლა ოჯახში, ვინც ჩვენი ანსამბლში წევრები, ვინც იყო ყველას თuliდნენ როგორ შვილებს. მაგათ არ ყავდათ იქ არც გამორჩეული ვიღაცა რომ ეს უფრო კარგად მიყვარს ან ეს სულ ყველას ერთნაირად აფასებდნენ. რა გაჭირვებაც არ უნდა ქონოდა გამოყვებოდა. თან გამოყვება ილიაჩი გამოყვა ისეთ რაღაცებში რომ მოკლედ რა რო ვერ წარმოგიდგენ, რო გეთქვა რომ რამე გასაჭირში ხარ, ეგრევე მოყვება, იმიტომ რომ კაცი იყო, მაგარი კაცი იყო შეიძლება. რა ნიჭიერი მე ამ ცხოვრების, ხო? აბა საით. თუმეტეს ყავდა ეს პედაგოგები, მაგალითად, სულ კაცობაზე რო გველაპარაკებიან ბუხუტის, სულ კაცობაზე გველაპარაკებიან, ისეთი პერიოდია, ის იყო მაშინ იდეოლოგია და სკოლებში ასაზია, სულ იყო დადებითზე ლაპარაკი. რომელი კონცერტი აღმოჩნდა თქვენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი? მადრიდში რო ჩავედით ცეკვის ჯადოქრებს ეძახიან ისინი თავიანთ თავს ესპანელები და დაიწერა იქამერე რომ ჩვენ თავს ვეძახდითო ცეკვის ჯადოქრებს მაგრამ ესენი ყოფილან ცეკვის ღმერთებიო ის სტატია ჩამოტანილია აქვთ პირველი კონცერტი რო იყო ხოლმე ელიტა ესწრებოდა ჟურნალისტები მთელი ევროპის იმის და ის სტატია იწერებოდა და მერე იწყებოდა კონცერტები და პირველი კონცერტი იყო ხოლმე ყოველთვიო ეგეთი უნდა დაწერილი იყო რეკლამები და აი დაიწერა ხო? ხო და მადრიდში გამოვედი და ილიაჩმა გვითხრა დღეს ესწრებაო ჩვენი მეფე პრინცი ირაკლი ბაგრატიო. აი ბაგრატიო რო ჩამოდის ხოლმე მაგათი მამა. მაგათ ოჯახში ნამყოფილად მე მიგვიპატიჟეს და აი იქ ნახეთ საქართველო კალაგარეთ ქონდა სოფლურად გაკეთებული, ქართულად გაკეთებული ოდდა თონე ყველაფერი ბამბუკებით გაკეთებული ტყავზე ის
ჩვენი რუკა ქართული ეთობის ყველაფერი ძვირფასი და კაცი თასავით კაცი იყო დიდი წარმი რო შეხედა მეფე იყო რა ის ირაკლი ბაგრატი თავის დაიქა და დიდი ხალხი და ერთი ლოჟა მარჯვენა მხარეს თუ მარცხენა მხარეს ლოჟა იყო ამის მთელი წლით ბაგრატიონების და ყველა იმაზე ესწრებოდა ხო და ეხლა როგორ ვიცეკვებდი როგორ და ქონდა რა გასulis წინ შევიკრიბებოდი თქვენ შუას წლებს გავაკეთებდი და ილიჩი შუას ჩადგებოდა ჰა სამჯერ ვიტყოდით ხოლმე და მე დავიწყებდით ცეკვას მე ზად ხო და ცეკვავდით კავკასიურს ყაზბეგურია კავკასიური ცეკვა სამნე მე რომანი მირთველიშვილი და ჯუმბერი ბერაზე სამნი შემოდიოდით შავი ნაბდებით წითელი იმას ვიხდიდით მე უცბად და სათითაოს სოლებს ვაკეთებდით 400-ას ხო და რო ვიცეკვეთ პირველი ცეკვა ხო მაგრა ვიცეკვე მე მაგ ბოლოსოლო მაგ ვაკეთებ ხელით ესე დამ ვარტყან და დამ სოლოს და რო დავარტყი ხელა აი ეს გასკდა მთლიანად ისე მაგრა დამეწყია ხელი იატაკ სცენაზე რა არც შემიჩნია ტაში მიდი ზაგრია და რო დამამთავრე და გასვლა ქონდა ესე მე ხუდებით გვერდზე და ტაში და გამო 4ჯერ გავიმეორე და მე ვნახე რომ სუგაზელი აი და მამას რო განაიმედო რომ გამისდა მაგრამ ისეგით რა ეგ რა ვიცი აი პირველი კონცერტი პირველი არა ეგ კონცერტი მანამდე დავდიოდი სადან დავდიოდი დაახლოებით რა დროს უთმობდით საკუთარ თავზე მუშაობას? აქ რო ვიყავით, აქ ხო რეპეტიციები ხონდა 12 საათზე რო დაიწყებოდა, 4-5 საათზე მთავრდებოდა. არა ახლა გოგოებიც ეკავდნენ, მე დასვენება გქონდა, მე ის, მაგრამ მე რჩებოდით ხოლმე. ვისაც სოლოები რო გქონდა და გვინდა, თუ გინდა ბიზნესი კარგად რო იწევ, ხო? მონა იმუშაო, აბა ის სად არის, სად გაფრინდები. მუშაობდი. ეხლა იმის მერე 1 საათს დავშემოდი და უშავდი. შეიძლება 2-ს კიდე გააჩენ რეპეტიცია თუ ძალიან არ იყო დატვირთული. აი პასკის წინ უკვე ერთი თვე რო დარჩებოდა, ორი თვე პოლნი რეპეტიციები ჰქონდა. გავდიოდი პადრია, მაშინ ძნელი იყო იყლებოდი. მანამდე ხო ქონდა რა საშუალება, რაც კი ქონდა დასამუშავებელი. ჩვენ ისე ვარჯიშობთ, რომ თითოეულ დეტალს, თითოეულ იმას, როცა მუშავ დუეტია თუ რაღაცა ერთნაირად, თუ არა ზუსტად თუ არ ვარგა, თუ არა ვის რაში. საქართველოში ბევრი ქორეოგრაფიული ანსამბლია, თუმცა სუხიშვილები ერთგვარ ბრენდად იქცა და დროის გამოწვევებს ღირსეულად პასუხობს. როგორ ფიქრობთ, რა არის ამ წარმატების საიდუმლო? ერთი ოჯახი იყო მთლიანი. ამ ოჯახმა დადო ეს ყველაფერი და იმიტომ იყო რომ წავიდა და განვითარდა და ეგენი იყო. და ეგ იყო წარმატება მაგის იყო ილიკო სუხიშვილი დინო რამიშვილი და ეხლა წარმატება მოდის კიდე რომ მოდიან ეს შვილები და მიჭერეს ეს ილუშკა ხო მაგარია ძალიან მაგარია ხო ყველაფერი რაც გააკეთა აბა გააკეთოს მიდი რა ვის აგერა ყავთ ანსამბლები გააკეთონ ვილუშის ვინმე სუშლის ხელს ეს არ გააკეთე ის არ გააკეთე პირიქით არიციან არიციან კაი ანსამბლები ყავთ მაგრამ ამათ შეადრებიან არ შეიძლება ახლა ვეფხის ტყავოსანი შეადარო რაღაც მელექსეებს ხო დაუშვა ეს ანსამბლი არის მართლა გონი ერთი ბიბლია უკვე ამის ხელისხლება არ შეიძლება გაიხსენეთ თქვენი პირველი კონცერტი ანსამბლ სუხიშვილებთან ერთად გავიხსენეთ პირველი გამოსვლა ახლა ზუსტად არ მახსოვს დიდი სცენა იყო ძალიან აღარ მახსოვს მოსკოვში ტვარეს სიეზოში სადღაცა არა ვარ მიჩეული იმ ჩოყაში და იმაში შეკრული ვარ სულ ყველაფერი პირველად ფერხულით ვიწყებთ მე ხორომები აჭარული და ერთანსაც ეს რომ განასხვავე მე ისე ქონდა ყველაფერი შეკრული რაღაცა რა მოკლედ თქვენ რო ვქრობთ ვიღაცა ცეკვავს ბიჭო თამურდებს ესე განცალე და გვერდზე ვინმე აღარ მასოთ ომარო შეიხსენ ცოტა აქ ძალიან აქ მოჭერით რომ დავარდები ძირსა სუტკა შემეგა იმიტომ რომ ცეკვავ თურმე აი ეგ არის პროფესიონალიზმი მე სულთქას რომ ისწავლა ყველა მე აღარ გაგიჭირდებოდა სუხიშვილების მიმართ თაყვანისმცემლები როგორ გამოხატავდნენ ყურადღებას სულ ყველგან პატივსცემდნენ მით უმეტეს თბილისში ისეთი სითბო იყო თბილისში სულ ყველა პატივსცემდა სადაც გინდა შესულიყარო
მით უმეტეს რესტორანში თუ დაგინახავდე, რომ სუხიშვილები შემოვიდანო, მოდიოდა და მოდიოდა ეს. ბოთლები. დაკპა იმან გამოგიხსნა, ამან ხა სულ რესტორანში კი არ ვიცი, ხო შევდიოდი, იყო მაშინ. ყველა მისის როგორი სილაღე იყო თელ ქალაქში. და ჩვენ ძალიან დიდ პატივს გვქონდა სადაც კიდე მისულა. ჩვენი რეკლამები მაღაზიებში და უნივერმაგებში და ქუჩებში თუ გაკრული იყო და პატივს რო დაგვინახავდნენ სხვა ეთყობა და მოდიოდნენ ავტოგრაფი იყვნენ. ძალიან დიდ პატივს ვცემდი, იმიტომ ძალიან მაგარი ანსამბლი. აი რო გამოვიდოდი კონცერტი და მოვიდოდი და ესე ვიშვებოდა ის სახარ შენაობას ვიქ რო ცეკვავდი. ეხლა არ აღარ ეგეთიოდა. იქ როგორ ახარ? ცეკვის გამო რამეზე თუ გითქვამ თუ არი? როგორ არა? უთქვიეთ მეგობრო, წამოდი, აი ბიზნეს გავაკეთე. არა, თავი დამან. ხა საზღვარგარეთ რო უთქვიეთ დარჩიაკო, ეხლა რა დამტოვებდა ჯერ ესეთი. მაგის გულზე მით უმეტეს ცეკვის გამო რა შვეშია, მაგრამ ცეკვის გამო დამითმე, იმიტომ მე მიყვანდა ცეკვა. სუხიშვილებში ცეკვის პერიოდში რამდენად თვითკრიტიკული იყავით? თვითკრიტიკული ვიყავი, იმიტომ რომ მე სულ ყოველთვის და უფრო კარგად უნდა მეცეკვე. მაგრამ აი იქ არ ვიყავი თვითკრიტიკული. ესპანეთში ვიცეკვე. იქ არ მქონია კრიტიკა. იქ მიგინო რა მაგარი იყო ესე. და მახსოვს აი თვალზე მიდგას. ისე მაგრად ვიცეკვეთ. ყველა მიცეკვა იმ კონცერტი იყო როგორ იცი? სულ ყველა ისე მაგრა იცეკვა და იქები მეც ვიცეკვე ესე იყო. მე დამამახსოვრდა მე და ალბათ ბევრს დაამახსოვრდა. გაახლოებით რამდენ ქვეყანაში ბრძანდებოდით ან სამთან ერთად? ხო, ალბათ 90 ქვეყანაში, 94-ში არის მაგის ნამყოფი და ინგლისში 6-ჯერ ვიყავი, ავსტრალიაში 5-ჯერ, ამერიკაში 3-ჯერ, ევროპაში რა ვიცი, რა დათვლი. და ყველგან რუსეთში ხო თელი ციმბირიდან დაწყებული ისეთი ის იყო 100 კონცერტი უნდა მიგვეცა საბჭოთა კავშირში, გინდა არ გინდა. დანარჩენი საზღვარგარეთ. საბჭოთა კავშირიდან ვინ დადიოდა, მარტო ჩვენი ანსამბლი დადიოდა, მაისევის ანსამბლი დადიოდა, მერე დაიწყო ბერიოსკამ, ვისკი, რაღაცები. საქართველოს კავკასიიდან მარტო ჩვენ დავდივოდით. მოისეევისა და სუხიშვილების ანსამბლი რამდენად უწევდა ერთმანეთს კონკურენციას? რო გამოვდიოდით ვარენციის და ყრილობათა დარბაზში, საერთო კონცერტი იყო ხომ საბჭოთა კავშირიდან 15-ვე რესპუბლიკა ჩამოდიოდა თითო ნომერი ყველას. ბოლო ნომერი ქონდა ხოლმე მაისევის, იმიტომ რუსეთის ანსამბლი იყო და საბჭოთა კავშირში რამდენი იყვნენ გამოდიოდა შემოწმდა 150. ჯერ ორკესტრი რეჟია 150. ერთხელ ისე მოხდა რომ მანამდე ხო რეპეტიციები იყო. მაისემ უთხრა რომ ბება თუმანიშვილი იყო მაგარი რეჟისორი, ქართული კაცი, წვირფასი რა. იმის მოსკოვში მუშაობს. და აისემ თქვა რომ ჯერ ჩვენ ვიცეკვოთ და მე ქართულებმა ბოლოსო. გააკეთეს ეგრე, იმიტომ რომ იმის შემდეგ არ ქონდა უსპეხი, ჩვენ რო ვიცეკვებდით, იმას აღარ ქონდა მე ისეთი უსპეხი და ჯერ ისინი იცეკვდა და მე ჩვენ რო ვიცეკვებდით. ბატონო ომარ, თქვენ როგორც აღნიშნეთ, უამრავ ქვეყანაში ხართ ნამყოფი. რომელიმეს თუ გამოარჩევდით? იტალია მომეწოლა, იმიტომ რომ იტალიაში ჩვენაერ ხალხი ცხოვრობს და აი უყვართ რა ეს სტუმართ მოყვარება როგორც ჩვენ. ესპანეთი, ავსტრალია მომეწოლა და ზელანდია. სულ სხვა განსხვავებული ქვეყანაა ეს. ეხლა აღარ ვიცი რა იყო, რა სიწყნარე, რა სისუფთავე, რა კულტურა ეს. მით უმეტეს ავსტრალიაში გადასახლებული ხალხი იყო იქაც შექმნეს ქვეყანა ინგლისში რომ დააშავებდა ვიღაც რაღაცა ავსტრალიაში გადაასახლეს. იმ ხალხმა შექმნა ინგლისის ის იყო. ჩვენ მაგარ გვისრობდა თელი ავსტრალია უკვე ხუჯერ ვიყავ. საბერძნეთი, სულ პატიჟებდნენ საბერძნეთში. ქართველებს ნახე. ჩვენც ახლა ლათინურ ამერიკაში, ბრაზილია, ჩვენ დავდი აი როგორ გვიღებდნენ ისი ქართველებს. ეგრე უკვე გვიცნობდნენ და დიდი ხნის ნაცნობები იყო. სულ ყველგან გვეუბნებოდნენ თქვენ ჩვენაირი ხალხი ხართ, აი ხელფეგრები სადაც. რა შეგრძნება გეუფლებოდათ სცენაზე გასვლისას? ნერვიულობდით? რა თქმა უნდა ახლა, სანამ გავხვალე ახლა ადგილზე. ვარ კიდე ხტუნობ რა, იღებ აი როგორც გადის ფეხბურთელი სანამ რაღაც წაივარჯიშებს კიდე მორბენანი ისინი აი ეგრე იყო ხო და გული აჩქარდება და ყველაფერი უნებრივია. ვისაც აღდა ვიც ახლა არ არსებობს ვინმე გადიოდეს სცენს გინდა მსახიობი რომ გული არ აუფალწყალდეს სანამ გავა. იმიტომ
გიყურებს ელი დარბაზი, ასა 5000 კაცი რო გიყურებს. იქ გამოდიხარ როგორ? რით განსხვავდება ქართველი და უცხოელი მაყურებელი? რით განსხვავდება და ქართველი მაყურებელი ძალიან მაგარი მაყურებელი. იმას არ ეშლება ესე იგი. არც სიყალბე. არაფერია ერთი ის არ გამოეპარება არც ნოტა და არც მილით, ხო? მაგარი მაყურებელი, გინდა სპორტში აიღე, ფეხბურთში აიღე და რაშიც გინდა. და ყველა მიცის რომ ჩვენ ძალიან მაგარი მაყურებელი გვაქვს. ვინც კი ჩამოსულა აქ მომღერლები, ვარსკვლავები თუ გინდა, ხო? საქართველოში ისინი სულ ყველა ჩამოდი, გინდა მოცეკვავები, ცეკვის ანსამბლები ხო ჩამოდიან, რომ იმათმა იცოდნენ აქ რა ის იყო, რა ქვიან, მაყურებელი. აბა აი ცეკვის ანსამბლი რო ჩამოვიდა აქ, ფილარმონიაში გამოვიდა, წყვილები ცეკვავდნენ. ისინი რა ქვია, 7 კაცი, 6 კაცი, 3 კაცი მასაც ცეკვავდა, მაგრამ იცოდა მაისემ, რომ აქ ძალიან მაგარი მაყურებელი იყო და ჩვენი ანსამბლი გამოდიოდა და გვეყურებდა იმის ანსამბლი მთლიანობაში ვერ აიყვანდა. მაგარი მოცეკვავი ვიყავდა და იყო რა, იცოდნენ იმ. ადამიანები, რომლებმაც თქვენს კარიერაზე დადებითი გავლენა იქონიეს. რა თქმა უნდა, კოწო მანჯგალაძე, კონსტანტინე მანჯგალაძე, უდიდესი პედაგოგი, უდიდესი კინემატოგრაფი. მე მაგის შემდეგ ხო გითხარით, ხუთი დარახველიძესთან თვითმოქმედებაში ცეკვავდი. მე ჰამლეტი კობეშავიძე, ბესიკის სვანიძე, სასულიერო სამეურვეო ქორეოგრაფი იყო, ჯემალი სამხარაული, ჩემი ერთად მოვეწყოთ ჩვენ ტექნიკუმში, სუხიშვილთანაც ერთად მოვეწყოთ, ბუხუთისთანაც და ერთად ვიყავით სულ, ერთად მოღვაწეობდით, უსაყვალესი მეგობრები ვიყავით და ხელის მომკიდე ჩემი და ისე ყველაფერი და მე ხო სახელმწიფო WhatsApp-ში მივედით იმასთან, ჯანო ბაგრატინთან. იქ ისეთი კაი ბიჭები იყვნენ იქაც. დავხვდნენ ადგილი. ხო გზნობთ არა უბრალოდ ითხოვ და ხელი შეწყობათო რო დაინახოთ ახალგაზრდა გლახა სიტუაციებია თუ შენს გლახა გაყვები გლახას თუ არა დაანებებ თავს სახვასა. ხო და ხელი ახლა აქ რომ მოვედით და უკვე ვხვდით ამ WhatsApp-ში ამაზე დიდი ხელი შეწყობა რა იყო, ხო? შიგნით ანსამბლში კიდეც მაკაცები იყო, გაგვიჩნდნენ, გავიჩინეთ, სულ ყველა კარგად ვიყავით ერთმანეთში, მაგრად ვიყავით. ყველა პატივსცემით ერთმანეთს. ხელი შემიწვა, რომ ყველაზე დიდი ხელი, სულხიშვილი და რამიშვილმა, რომ მასწავლეს რა ცხოვრება. ვინც გაიარა სულხიშვილების კლასი და სულხიშვილების ანსამბლში, ვინც მოღვაწეა, ხო, დღესაც გამოირჩევა ყველგან, ყველაფერში. გაიხსენეთ რაიმე კურიოზი თქვენი რომელიმე კონცერტიდან. ცეკვავთ იმაში. აღარ მასწავლე რომელი ქვეყანა, ავსტრალია თუ სადღაცა ვართ რა და გონი ავსტრალია. ის არის სცენარის და წილი არა აქ ის. პროჟექტორი ხვაწყვი რაღაცა. 1-2 წელიწადს აქეთი გიტა და თავისუფალია. დაბლაზის ორკესტრი ჩვენი. ხო? ამიშვილი კულისებში ის პირველი კულისი. და ილიჩი ყოველთვის დაბლაჟი და ხომ პარტიაში და ისე. ნუ გადმოვხდი ესე იგი და მხედრულში მე და რომანა გადმოვხდით რა ერთელში. და პირველი სოლოა ჩვენ ამდრა და წრეზე მიდივარ და წრეზე ბოლოს ორი ტრიალი გვაქვს და ვამტარ. ხო? ამასცენას. რო გავშალე ხელი უკვე ორი ტრიალი გავაკეთე და გადავხდი ამ შენ ამასცენიდან. და დავეცი იმას უშას მედოლეს და ბახჩორი იმან შუაში ჩავხდი ჩამოიჩხაფნა ფეხი ცოტა მაგრამ კი არ წავიქით როგორ დავხდი იცი აი ვიგზენ იმის და აი ესე დავხდი მაგრამ სკამს მაინც ჩამოვაწყიფე იმაში ბიჭო რამიშმა ვერ დაინახა კაი რომანი აქეთ გახდა და მე იქით ესე ვიყოფოდით ერთ ხარეს მეორე ხარეს და ეს სუხიშვილი დაბლა ხო უყურებს ილიჩი. საგაქრეს ლომსაძე წავიდა. ისე სწრაფად მოხდა, ნუ ჩხარი ეს ტემპი ხო. და ფინალია მე. ფინალში შემოვდიოდი ბოლოს ისევ და ფინალში უნდა ყოფილიყავი ხაზებია და ფინალია. არ დააგდე. მოუარ მოვასარი იქიდან გამოძვერი. ტუნელი ქონდა ამოვიდა და ფინალში შემოვიდა და ამიშულაც ვერ დამინახა საწავიდა ეს კაცი. მაგრამ ფინალი დამინახავთ გევარ.
ხალხი მტებაზე, ხალხი ასე ვერ მოვიდა მაყურებელი. მე მხედრულით ვამთავრებდი პირველ განყოფილებას. პირველ განყოფილება რო დამთავრდა. ესე იგი, ხდებიან ბიჭების სიცილით რა მოხდა ესე რა იყო და მოუყვენილ წუთში რამეშ მოკდა სიცილით. რა დაბრკოლებები შეგხვდათ იმ გზაზე, რომელიც გაიარეთ? დაბრკოლებას უმქოდა მე. მე მეშინოდა სიმაღლის, თვითრნავს. მე და ოჯოს, თამას გეკალეშვილი. კაი მოცეკვავი ძეგლს ჩვენი. მაგარი ძალიან. იმას და მე მეშინოდა თვითრნავს. სიკვდილი იყო თვითრნავს ჩაჟდობა ჩემი. სანამ რო აფრინდებოდა და რო დაფრინდებოდა, რომ მიდიოდა იქ არაფერი, მაგრამ აფრენას და დაждობას გძნობდი, რომ ჩამავლებდი ხელს ამას, ხო? მე მეგონა რა არის, რა ხდება ესე იგი და სიმაღლის მეშინოდა. და ის კონდა ნათქვამი. მარტო ომარის მაძნებოდა. კუჭუს თამას გეკალეშვის უფლებას, რომ ერთი ჭიქა არაკი მიიღოს თვითრნავში. რა ეტაპზეა დღეს ქართული ქორეოგრაფია? ქართული ქორეოგრაფია დღეს არის ძალიან მაღალ ეტაპზე. ძალიან განვითარებულია ქორეოგრაფია. ახლა ქორეოგრაფები და ისინი ვინ არიან? რა თქმა უნდა, კარგებიც არიან, ცუდებიც არიან და ქორეოგრაფია თვითონ დიდ დონეზეა და აიყვანა აყვანილია. სოქიშველება იმ ხელაზე აიყვანეს ქორეოგრაფია. რომ ვერ იწყვირო ახლა რა დონეზე კი რა ზევით მიდის, ხო? ახლა მართლა დაიფაროს რომ გაჩერდეს და ჩამოვარდეს. ხო? ჩამოვარდა არ ჩამოვარდა. ვინმე არ ჩამოვარდა რომ იმ ხელა ფესვები აქვს. იმ ხელა დევს უკვე კადრები აიღე და ჩვენი ძველი ცეკვები გინდა თუ პროგრამები დადე და რომელიც გინდა აყადგინე და გააკეთე ყველა მაგარია თავის განათებით თავის ყველა ეს უკვე არის ვეფხის ტყავოსანი ხო ამას უკვე ვეღარ წაშლის ვეღარ არის ძალიან დიდ დონეზე ქორეოგრაფია აგერ ცაცხურა აიღე ჩვენი ხო მაგრად ცეკვავს და მაგრად ცეკვავს კიდევ კარგი ცეკვებიც აქვს მუსიკალური და ყველაფერი ქორეოგრაფია მაგარია აი ერთ-ერთ მაგას ვიტყვი ახლა რომ ძალიან ძლიერი ხო და როასავლი ქორეოგრაფია რა დონეზეო რომ მეტყვი ძალიან მაღალ დონეზეა რა გაითვალისწინო ყველა რომ არ მიადგეს რაღაც ისეთი რომ ცეკვას ზოგი ამშობელი იყოს რომ აღარ ვატარებ ჩემში რატო არ დაყავს ვიკითხოთ თუ არ ასავლე კაი მასწავლებელი არ არის კაი მასწავლებელი რო იყო მაიცოდე ხო თქვენ როგორ იქსურთ რომ იყოს ქართული ქორეოგრაფია სულ იყო ხომე ავთო თათარაძის მასწავლებელი ავთო თათარაძის პროფესორი სულ გვეუბნებოდა და იყო იმის ისინიც ნატრაში იყვნენ მოდი რა ქართული ბალეტივი დადგმები დამდგათ ცეკვით დადგმები რაც მე მიყარ ჩემი ის რო გავაკეთე თაკაჩო ლომსიანთა ხო მე მინდა აი დამუშვათ ბავშვები ყმათ ბავშვთან გინახია სადმე ყოლია ბავშვთა სიმღერის ცეკვის ანსამბლი გადაბული რატო არ არის რატო არ არის იმიტომ რომ ცეკვას მამასებელი ასწავლის სიმღერას სხვა ისი ვერ იგდებიან ერთმანეთში და ვერ უყრიან მე მაგ ჩემი ოჯახის არის და მე მინდა რომ გავაკეთო ეგა როგორც ქართული ბალეტი ჭაბუკენმა რო დადგა იქ სინათლე დადგა მთების გული დადგა ეს არ მინდა ბალეტი რო იყოს დამდგა შინაარსიანი ქართული მითები ლეგენდები ქართულ ცეკვები რა ცეკვები არ აგვაქვს მრავალფეროვანი სადაც სოფელსა ყვა სხვადასხვანაირად ცეკვები მაგარი ისა გვაქვს რა ქვიან მდიდარი მასალა აი მე მინდა რომ გაკეთდეს ეგა თუ მომესარი და მოვასარე მაგრამ ისე განჩერდა ეხლა ყველაფერი გაიყინა სულ მე-7 წელიწადია რაც ეს გავხსენი ჩემი ისა ლომსიანთა თელი ოჯახის ყველაფერი ჩავდეთ მანდა და იმიტომ ჩავდეთ რომ ჩემი შვილი შვილთაშვილები და თელი გენები იყვნენ მართლა დაიფაროს რომ გავჩერდეთ ან გავყიდე ან რაღაცა გავაკეთეთ რაღაცა უნდა შემიშალოს ხელი ხო მაშინდელ ექსპერიმენტებს ახალ დადგმებს როგორ ღებულობდა საზოგადოება რამდენად იყო კრიტიკა არ იყო ისეთი აღრევა და ისეთი რაღაცები რომ აი ეს არ ვარგა ეს ვარგა ქორეოგრაფები იყვნენ და ყველა მიცოდა ყველა კარგად გამოდიოდნენ კარგად და იქ მე რა შეფასება ხდებოდა იქ ხო კაცო ქულები იწირებოდა ბოლოს პრიზების თვითემოდა ფული 200 მენტ 300 მენტი წყვილები მე გამოსულ არ წყვილებში მიგვიღია 300 მენტი მაშინ კიდე არ ვიყავ პატარა ვიყავ
იყო, მაგრამ არ იყო საზოგადოება არ აკრიტიკებდა ცეკვები, მოსწონდა და ყველაფერს ესწრებდა. სუხიშვილი რო გამოდიოდა ჩვენ ბილეთს ვერ იშოვიდი. ახლა დანარჩენი რო გამოვიდოდა ბილეთს კი არა შეიძლება არ დასწრებოდი, მაგრამ ვერ იშოვდი ფილარმონიაში ჩვენ ბილეთს. რამდენად მნიშვნელოვანია კრიტიკა ჩვენს დარგში? აუცილებელია. რამდენად აუცილებელია. კრიტიკა როგორ არის აუცილებელი? შეიძლება როგორ ზინა ეხტუნაო კრიტიკა უნდა გქონდეს, რა? და თუ ყველაფერი კარგად იქნება, არ გექნება, არ იქნება კრიტიკა მაინც იქნება. კრიტიკა ყოველთვის არის რო განშლა ადამიანი კრიტიკაში ებისმენა. როგორ ფიქრობთ, მოცეკვავის ცხოვრებაში რომელი უფრო დიდ როლს თამაშობს? ნიჭი თუ შრომის მოყვარეობა? ორივე ძალიან დიდ როლს თამაშობს, თუ ნიჭი არა. რამდენი ზინა ეხტუნავენ. ხო, ვერ ისები, მაგრამ ნიჭი თუ არა. თუ ზარმაცი ხარ და ნიჭიერი ხარ, იგი უბედურობა. შენ სიზარმათით უკვე ვეღარ იცი. ანსამბლის წევრებს როგორი ურთიერთობა ჰქონდათ? მეტოქეობის განცდა გეუფლებოდათ? ანსამბლში ჩვენ სულ ყველა ვიყავით, აი როგორც ძმები ეგრე. და კონკურენტობა და რა თქმა უნდა მე მინდოდა რომ უფრო მაგარი ყოფილიყავი, ხო? ყველას უნდოდა რომ ძლიერი ყოფილიყო და იმიტომ იყო მუშაობა და ყველაფერი, ხო? თუ დანარჩენი ახლა შური როგორც ასე. შური მე ჩემ ცხოვრებაში არ მქონია და არც ერთხელ ზოგს შური აქ ადამიანს, ხო? შენ რო კარგად ვიყავ, მე რა თუ არ ვიყავ. ჩემი ბრალია შენ რო ვერცება. მაგრამ ჩვენ არ მქონდა ეგეთი რაღაც. ყველა მიცოდა ესე იგი, თუ ერცება და რა უნდა ეხტუნა. არ იყო ჩვენთან ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ ხელმძღვანელობა მაგის საბაბს არ გამოაძლევდა. მაგის უფლებას ვინ მოგცემდა და არ ეკცეოდა თვითონ ხელმძღვანელის რომ შენ ეგეთი რაღაცები გაგეკეთებინე. არც გაგაჩერებდნენ, გაგისროდნენ, გაგაკეთებდნენ. ბატონო ომარ, კარიერის მანძილზე კრიზისული პერიოდი თუ გქონიათ? თავიდან რომ დავიწყე, ჩვენთან როგორი იყო ისი ჩემო მაგა. მომავალი სამსე იყო ანსამბლი, შტატები არ იყო, ეგრეა საერთოდ ანსამბლი. სანამ არ განთავსულა, გეუბნება, ხელმძღვანელი შეგვიძლია დაფრინავდე. ვერ გაგაფრთხო. იხდი? ამიტომ ხელფასუთა ხარ. ერთი წელიწადი რომ დადიხარ შენ ხელფასი რა ცოლშვილი ხავს. კრიზისი არ არის. სადღაც რო იმუშავა ვერ გააცნე. რეპეტიციებს გააცნე მისრაში. ამიტომ კრიზისში ვიყავი ერთი წელიწადი. ცოლშვილი ხოლმე შემენახა. კი, მშობლები ისინი ვყავდნენ, მაგრამ შენი ხო გინდა. მაგრამ აქ რო მივდიოდით იმაში ილიჩი მაგარი იყო, აი ამოვიღებდა და მოგცე. საქართველოში რო ქონდა პაესტები რაღაცები ხო 80 მაინც გვაძლევდა ხელს. შტატში ხო არ იყავი, მაგრამ აი წანგი მანდა ის მაგარი ის თვითონ საიდან გარჩენდა ხო და ერთი წელი მქონდა, აი კინაღამ დავამბე ერთხელ. იმიტომ ორი შვილი მყავდა შეგარი. როგორია ახლა? ფული ხო გინდა გას? არ დავანებე მას. არ დავანებე ახლა. დღეს ცხოვრების რიტმი უფრო სწრაფია თუ ცეკვის? ცხოვრების ცეკვი ახლა ცეკვის რიტმს რაშია და იმისთან ტემპია, მაგრამ ცხოვრების რიტმი უფრო სწრაფია. ცეკვის რიტმს უნდა შეანელებ, ცხოვრება ვეღარ ანელებ. ბატონო ომარ, თუ ხედავდით თავს აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროში? მიფიქრია, როგორ არ მიფიქრია, აი რომ წავიდე ბიზნესში ვიშოვიდი. მართლა ვიშოვიდი. ბოლო რუსეთში დავრჩებოდი, სამდე და იქ ვიშოვიდი ფულს დიფულს. მაგრამ არა ცეკვა მინდოდა რას. ცეკვა ვერ დავანებდი. იმიტომ რომ მიყვარდა ეგ ცეკვა, თორე განაიბე სხვაგან ვერ წავიდი. ეხაც მიყვარს ცეკვა. მე მithumetes ბიზნესი მქონდა ძალიან მაგარი. არავის არ მქონდა თბილისში ეგეთი ბიზნესი. მეგობრები მყავდა. აი ესენს იყვნენ ბიზნესმენები, დელეცები, ისინი და რო ვიჯექეთ ხომ ერთმანეთში აპოვარდო რაღაცა. სულ ყოველთვის იზახდე ხომ რომ ბიჭო რა ბედნიერი ხარ შენ. სადახარ. ჩვენ ძალიან დიდ ფულს ვაკეთებ. თვეში აკეთებდნენ 300,000 მონეტებს და წელიწადში კი ძალიან დიდი დელეცები და ძმაკაცები ყავდა. ხო. შენ რა ბედნიერი ხარ. 200 მეტი გაქვს ხელფასი, მაგრამ რა ბედნიერი ხარ რომ სადახაროს თელსოფლიოს ყოი რამხელა ანსამბლში ხარ. როგორ ფიქრობთ, რა არის დღეს ქორეოგრაფებისათვის მთავარი გამოწვევა საქართველოში? რა არის და როგორც საქართველოს მიაყენა პანდემიამ და სოფლიოს, ასე ძალიან მაგრად მიაყენა დაარტყა ქორეოგრაფიას. ეს
ქორეოგრაფები ვინც არის, რითი ცოლშიც რო არჩენდე. რო არჩენენ, ხო, მაგითი რო ინახავდა, მაგით ცხოვრობდა ხო და საქართველოში 100,000 მოცეკვავეა მინიმუმ. ჩემ დროს იყო და ეხლა უფრო მეტია ხო, მოცეკვავეზე ამათი ქორეოგრაფები სულ ყველა მუშაობდნენ, ჩაბმული იყვნენ. გააჩერა ყველაფერი. 3 თვე ხო გაჩერდა. კიდე პირდებიან ამბეს და არც კი იციან. მაგარი დარტყმა მიიღება. ცეკვებსაც ხო მიადგა უკვე და თვითონ ცეკვასაც მიადგა, აგერ სულიშვილები. არ უცებიათ რამდენ ხანი და ფორმიდა რო გამოვა ადამიანი და მიეჩვევა უკვე სიზარმას. შეიძლება ვეღარც კი იცეკვას. რა სადმიდია. რამდენი ხანი მომუნდება კი არ დაიშლება და მოიშლება საქართველოში ცეკვა. უფრო შემართები და იმას იზამენ, ვიცი ქართლის ხასიათი. უფრო მეცი რომ მუშაობენ 3 საათს ეხლა 6 საათს. როგორ შეიქმნა ანსამბლი ლომსიანთა? გვესაუბრეთ ამის შესახებ. რაც წამოვედით სუხიშვილის ანსამბლი გავედი პენსიაში. მე ანსამბლის ყავდა მე 120 კაციანი, ებერათა ქართული დამებარეს იქა. წანიშში და მითხრას თუ შექმნე და შევქმნი მქონდა სოღანა, მაგრამ მე ბიზნესმა გამიტაცა იქ ფულიც ვიშოვე ყველაფერი და სულ მქონდა ისა რომ ჩემი მქონდა საკუთარი. სულ მქონდა სურვილი მაგას. როგორც იქნა გავაკეთე. ძიადა. დიდი ყმში მქონდა 2000 კვადრატული მეტრი მიწა. იქ ავაშენეთ 60 კვადრატ სამსართულიანი სტუდია, ექს-სტუდია. 2013 წელს კულტურისა და სპორტის ცენტრი ლომსიანთა. დავარქვით ჩვენი გვარის სახელი და მე უთხარი შვილო. ეს გვარის იქნება სულ სანამ ჩვენი გვარი იქნება ლომსაძეები. იქნება ეს ამაზე კაი იდეა და ამაზე კაი სამსახური არ არსებობს დედამიწაზე. იმიტომ სანამ ერთი ქართველიც რო დარჩეს, როგორც სიმღერა, როგორც ცეკვა იქნება ისე თქო. და სპორტიც იქნება და ხელოვნება სულ იქნება, სულ ომი იყოს და სულ თაპირიწრება იყოს და შიმშილი იყოს, ხელოვნება მაინც იქნება. ჩვენ სტუდიაში იწესდება გვაქვს ერთ-ერთი და ისწავლება ქართული ცეკვა, ქართული სიმღერა, ბალეტი, მუსიკა, საესტრადო როგორც, სამეჯლისო, რაც არის სპორტი, ხრიდოლი გვაქვს, კარატე გვაქვს, ჭიდაობაც მინდა ახლა. თეატრალურის გვინდა ბავშვთა თეატრი ქონდა ეს გავაკეთოთ. რაც არის ყველაფერი ჭაადრაკი, ყველაფერი მაქვს, ყველაფერი ზუგლება მაქვს და ნელა მოვაბამთ ალბათ თავს. ბატონო ომარ, ზოგჯერ ძალიან ცელქი და მოძრავი ბავშვები ცეკვაზე სწორედ იმიტომ შეხყავთ, რომ იქ დახარჯონ ენერგია. ეს რამდენად სწორი გადაწყვეტილებაა მშობლის მხრიდან. ბავშვი თუ არის ცელქი და რაღაცა მოსულია, ბავშვი ცელქი უნდა იყოს რაღაცა. შენ ისე მიიღე და ისე უნდა დააყენე შენ ჭკვაზე, რომ ცეკვას ისწავლოს და ენერგია უნდა გქონდეს, მაგრამ უნდა გქონდეს. ბავშვს სანამ დააწყებიებ ცეკვას, უნდა ჩაუტარო იქ რაღაცები ლექციები და რაღაცები იბნაირო. გაუხსნა რომ აი რა არის ცეკვა. საიდან არის ცეკვა? რატოა ცეკვა კარგი? აი ხო კარგია ცეკვა, ხო ბავშვია, 6 წლის მასმა რა იცი, მაგრამ რო ცეკვა ხო გიხარია, სიხარული და უნდა იცოდეს ქორეოგრაფია, ისტორია ცეკვა საიდან წარმოიშვა. და როგორ არის და როგორ შექმნა ადამიანმა ცეკვა. ხო ეგ ცოტა დიდებს აუხსნი. ყველა მოძრაობას აბსოლუტურად თითოეულ მოძრაობას თავის შინაარსი აქვს. თუ ქორეოგრაფია არ იცის იმ მოძრაობების შინაარსი, ხო? ასწავლის ზეპირად ბავშვი აკეთებს ისიც აკეთებს, რას აკეთებს არ იცის და როცა იცი რომ რას ნიშნავს ყაზბეგურის მოძრაობა, ფერხულის მოძრაობა, ხოროვის მოძრაობა, აი რომ მოდიხარ საბრძოლო მოძრაობა, ბრძოლებში ესენი უკვე ბავშვი ამ ხასიათებს და ხასიათების ბავშვი ხასიათების ეცვლება, იზრდება ხასიათებში და აი შემდეგ და ჩამოყალიბდება მე ისე კარგი მოცეკვაა და კაი კაცად და კაი ადამიანად. რას აძლევს ცეკვა ბავშვს, ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად? ფსიქოლოგიურად ბავშვს აძლევს ცეკვა. ცეკვა რას აძლევს ის ჩემო? ესთეტიკურად იზრდება. აი სულ სხვანაირი იმაში რა ქვია, ატმოსფეროში ხდება გაიგე. ქუჩაში თამაშობს ეზოში ბურს დარბის ანკეტიკი ჭიდაობაზე და რაგბზე დარბის ბურს დაძებს იქაც თავის ფსიქოლოგია აქვს, მაგრამ ცეკვა უფრო მრავალფეროვნათა აქვს, ამას ესთეტიკურად ეს უფრო ამაღლებულია გამიგე. აი სხვანაირი სულიერი იზრდება, მეორე მოცეკვას, ხო? და მეორე ფიზიკურად კი თუ ფიზიკურად ბავშვი ძლიერი არ არის, ქართულ ცეკვას ვერ იცეკვავს.
მე ჩვენ გვაქვს შიგნით ვარჯიშები, სანამ ცეკვას დავიწყებთ. გაწელები გვაქვს ჩემო გარკვეულ. პრიჟოკები გვაქვს, პრესები, ყველაფერი გვაქვს, რომ ფიზიკურად მოენ ბავშვს თუ არა ვერც ბალეს ვერ იწევს, მაგრამ უნდა ქონდეს ფეხი უძლიერდება, კოჭი უძლიერდება, მოყლი უძლიერდება, წანის სისხარტე, სისწრაფე, ორიენტაცია, ტრიალებს ვაკეთებ. ძალიან მაგრად აზრებს ბავშვს. ძალიან დადებითად ზრდის ბავშვს ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად, რა თქმა უნდა, კიდე. ცეკვა თქვენი ცხოვრების და თქვენი ოჯახის განუყოფელი ნაწილია. ბავშვებთან მუშაობაზე რას გვეტყვით? რთულია? შენ თუ არა გაქვს, არა ხარ დაწყნარებული თვითონ ნებისყოფა არა გაქვს, ნერვები გაქვს, აშილი გაანებე ბავშვებს თავი. ბავშვები, ბიჭო, ყველა ბავშვი არის საყვარელი, 6 წლის, 7-8 წლის ბავშვი რომ მოვა. მოგჩერდა გიყურებს და მოვა და მასე დავიღალებ და დაჯექშვილი ვაკ მოეფერე, ვაკოცები იმას. როგორ შეიძლება ბავშვი აგინო? დაუყვირო, ხელი ჩაარტყა და მე რა იცეკვე. სათანადოდაა ჩვენი დარგი დაფასებული. რა არის დაფასებული, აბა რა არის? ყურადღებას აქცევს თავრობას და ყველა. აგერ ზაფხული არ არის გაყავთ, ეგ ქობულეთში მიდიან ფესტივალები რო ტარდება, რაღაცები აქ გამოდიან, ბავშვები გამოდიან, ხო? აბა ბავშვი სცენაზე თუ არ გამოიყვანე? შობელი აღარ ატარებს ხონანაო თავიშვილი სცენაზე. და უხარია, ხო? და იზრდება მე, ყველა ფიქრობს მე იქ უნდა მივიდეს, ხო, სოხუშვილი. კიდე გეუბნები. სულ კონცერტები ხო იმართება. როგორ იმართება თუ თავრობა არ მოგცემს მაგის უფლებას? კულტურის სამინისტრო თუ არ მოგცემს, არ შეიშვებს არც. იმიტომ ვიმათ პირიქით, იმათ აქვთ იმაში, პროგრამაში რომ უნდა განვითარდეს, ხო? რა არ ვითარდება, მაგას როგორ იწვევს? ვინ იწვევს მაგას? ვერა. რამეს ნანობთ ცხოვრებაში? რას ნანობ, რატო ვართ ამ დღეში? ჩვენი ქვეყანა რატოა ასე დღეში მართლა? იმიტომ მე 79 წლის ვხდები, ხო? ჩემი ცხოვრება ისე გავიარე. 16 წლის ვიყავი მუშაობა რო დავიწყე. მე სწავლას და ყველაფერი მეცნობა მუშაობაში. რო წამოვედი მოვაწყე ახლა ხო ტექნიკუმში. იმ წელს პიონერთა ხელმძღვანელად დამიძახეს პიონერთა სასახლეში, წავედი ქვიშხეთში პიონერთა ბანაკის ხელმძღვანელი ვიყავი. ხელფასიც ხონდა ხოლმე რაღაც. მუშაობ იმის ქვეშ შემდეგ დღესაც მუშაობ. ამდენი წელი გავიდა გამოაგდე 79-ს 16 და არის 63 წელი. 63 წელია მუშაობ. მუშაობ ფიზიკურად. და ნანობ ახლა მე. რომ რატო არის ჩვენი ქვეყანა ასე დღეში? ჩვენ ქვეყანაზე მაგარ გამეცდა. ცხოვრებაში რამ შეიძლება მოგცეთ ყველაზე დიდი სტიმული? სტიმული რამ შეიძლება მომცეს ჩემო კარგო და ჩემო ქვეყანამ შეიძლება მომცეს სტიმული. რომ აღორძინდეს ჩემი ქვეყანა, გამოვიდეს ამ კრიზისიდან, ამ სულიერი გაჭირვებიდან გამოვიდეს სიბნელით. სულიერი სიბნელი ქვია მაგას ეგრეს. და დავინახო, მე ისე არ წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ არ ვნახო მართლა აღარძება და გახარებული ხალხი ქუჩაში რო დადეს. ხალი რაზის მანდილოსანი იტყოს. აი ეგ მინდა მე. როგორ ფიქრობთ, რაღაც ეტაპზე ცეკვაში მიმბაძველობა კარგია თუ ცუდი? მიმბაძველობა თუ არ გამოგდის ახლა, ხო, კარგია. მე რა დახვეწა იმას, თუ არ მიბაძე, ხო? ყოველ შემთხვევაში ჩვენ იცოდეთ, ჩემო კარგო, ჩვენ მოგვე რომავერით ახლა პროფესიონალი არ ვიყავით ისეთი როგორც აქ იყო, მაგრამ მინ აქ რო ცეკვა, მაგრამ ხეიზე ცეკვა და ისინი ცეკვა და თობაშვილი რო უყურებდით ამათ, ხო? იქიდან ხო ვისწავლეთ ჩვენ. ბევრი რაღაც. არტო გატუბახტომას რო ისწავლე ადამიანი რომ მოდის აერიდან და რაც არ გინახე რო ნახავი მე ხო? მიბაძავ იმას და მე უფრო გამოგივა და შენებურად გააკეთე. მაგის თანახმად. ცეკვით საუბარი შესაძლებელია? დიახ, შესაძლებელია. აიღე, ცეკვა ქართული. იგივე საუბარი არ არის. შენ მაყურებელს ეს საუბრები და აჩვენებ, ესე იგი ქალი და კაცის დამოკიდებულებას. მაგაში. არის ყაზბეგური. ყაზბეგურში არის წესი აქვს მაგათ, რომ ის იყო ცათიაშვილი იყო ერთი და ყაზბეგურში იყო და ძალიან მაგარი მოცეკვავი. აი ესე რომ თითით აჩვენებს, ქალი მიყვება, კაცი უბრძანებს, მე აქეთ მოტრიალდება, მე მიდის, ბაღით რაღაცები და საუბარი არ არის ცეკვით. ყველა მოძრაობა საუბარი, ეს არის, რაზეთყარა მოდის. ხორომში ხო არის. ხო ხდება ის, მაგრამ გესაუბრებლო. თუ რაღაცას უყურ, ვიღაცას ზვერავს და მოძრაობებია ისეთი. ხეთრული აიღე თუ გინდა, რომ მოდიხარ.
ცხენები და იმაზე შეიძლება. რა არის თქვენთვის თავისუფლება? თავისუფლება არის ჩემთვის ეხლა ადამიანი თავისუფალი რო არის და რო არ ეშინია არაფერს. არაფერს რო არ ეშინია, ეხლა იმას კი არის შემო ტყვიას რო დაგემიძებ. აი მართალი რო ხარ ამ ქვეყანაზე. ეგ არის თავისუფალი. შეიძლება აქედანაც იგიდანაც ცემო ტყეპო, მაგრამ თავისუფალი ხარ შენ. ხარ მართალი, ეცახ მე მართალი ვარ. სიმართლე არის თავისუფლება. და სიმართლის დაცვა კიდე ეგ უკვე სხვა ბრძოლა, ხო? სიმართლე არის თავისუფლება. თავისუფლება არის ღმერთი, ვინც მოგცა შენ. ეს თავისუფლება არის სიყვარული ადამიანის ისე. გიყვარდეს მოყვას შენ, გიყვარდეს ადამიანი. შენიც მაკაცი რო გიყვარდა. შენ იმაზე ხუნა იმფიქრო. რომ გინდა ის შენ დაუშვათ არ გიყურებს კარგად, მაგრამ შენ შეხედე კარგად იმას. შენ რო გინდა რომ მოგიტევოს ღმერთმა, შენს მიუტევე ისე და მაშინ მოგიტევებს მიგე. არტო შენ რო გონია შენ თან მართალი. ხო, იფიქრე, ჩაიხედე შენ თავში რომ იან მტყუანი ხარ და ის არის მართალი. თავისუფლება არის აი ეგ არის თავისუფლება, რომ ადამიანი განთავისუფლდება, რომ ის ცხოვრობს სიმართლეში. ტყუის რო დაინახავ შენ, მაშინ დაინახავ შენ თავს. ტყუილი ხარ თუ მართალი და სიმართლეა თავისუფლება არ არის. რით გამოირჩევიან ქართველი მოცეკვავეები სხვა ქვეყნების მოცეკვავეებისაგან? ქართველი მოცეკვავეები ყველა სხვა ერების მოცეკვავეებისგან გამოირჩევიან თავისი ქართველობით, თავისი ის კოდიდებს ჩვენ იმაში, როგორც სიმღერები რო გამოირჩევა. ასეთ სიმღერებს სოფლიოში ვერ ნახო, ვერ მოისმენ. იმიტომ რომ გამკერებული სულ როგორ ასეთ ცეკვებს სოფლიოში ხო ვერ ნახა. აი რუსული ცეკვები, სლავური ცეკვები, ევროპული ცეკვები, ნაციონალურს გეუბნები, ხო? ერთმანეთს აგავს, უყურებს ამისა და რა დანდის, ხო? მაგრამ ქართული ცეკვები, ხო? სულ სხვა ის არის. ტემპერამენტი რა ესპანელებსაც აქვს იმათ, მაგრამ ჩვენი არის ქართული რაღაც ზებუნებრივი, რაღაცა ძალადებში და რადებს და ქართული ძალადებს. ქართული კოდიაში, ვინა ვართ ქართველები, იქ ჩანს იმ ცეკვაში. რა აზრის ხართ ჭარბად გახსნილ ცეკვის სტუდიებზე? კარგია, რაც ბევრი იქნება, ეკლესიები. აი ესე უნდა იყოს სტუდიები ძალიან ბევრი, რომ ყველა მიცეკვოს. აბა ცოტა რო იყოს სტუდიები და ვერ მიიყვანო ბავშვი ვერსად ეგ არ არის კარგი, არ მომწონს. ვინ როგორ ასწავლა რა ეს სხვა არის, მაგრამ მე თანახმავად ჭარბი კი არა ძალიან ბევრი იყოს სტუდიები. დიახ ბატონო, როგორც უნდა ისე იმუშავე. ეგ მე თვითონ შეფასდება. რა არის თქვენთვის სამშობლო? ჩემთვის სამშობლო არის ენა, მამული და სარწმუნოება. აი ეგ არის ჩემთვის სამშობლო. ხო? ენა ქართული ენა, მამული ჩემი მიწაწყალი და სარწმუნოება ღმერთი ჩემი და ადამიანი. რა მეოთხეა. ხო? სამოთხე რა თქვია ჩემო. სამი და მეოთხე ვინ არის? ადამიანი. იმიტომ რომ სამოთხე არც ერთ სიტყვაში არ არის ეგ. სამოთხე არ არსებობს. ქართული ცეკვები რით გამოირჩევა სხვა ქვეყნების ცეკვებისაგან? სოფლიოს ყველა ხალხთა ცეკვებს აქვს თავის ტრადიციებს ნაგებული ცეკვები და ტრადიციებიდან მოდის. ჩვენ აგვაქვს იმხელა მდიდარი ტრადიციები და იმხელა ძველი ტრადიციები ჩვენში. იქ არის შრომის, რა ქვია, საბრძოლო, სალხინო, სარიტუალო ათასნაირი სადღესასწაულოები, ბევრი გვაქვს ჩვენ და ყველა სოფელში ორ ჩახვიდე, ყველა სხვადასხვანაირად ცეკვას და ძალიან განსხვავდებით ყველასაგან მაგით. მოძრაობებით გინდა, მუსიკებით გინდა, მიხვრა-მოხვრით გინდა და ქართველი კაცის და ქალის კადევამოსილება დევს შიგან ცეკვაში. წეგან მინდოდა ბავშვებს ეცრომ მეთქვა. ბავშვების ესთეტიკა რა არის? ქართველი კაცის ესთეტიკა და ქალის კადევამოსილება იდება ბავშვი ცეკვაში, რო დაყავს ბავშვი ბიძა იქ რა ქვიან პატარაობიდან. იმას ის შეზდის იმაში, ორგანიზმში და გულში და სულში. და გადაიქცევა მე ის ქართველ კაცად. ხშირად ეცეკვება გულს? დიახ, ეცეკვება ხოლმე, ხანდახან კაი მუსიკა რომ მოდის ხოლმე,
თიულურს და ეს თუ არის ხოლმე. რა ქვია? რითმული ჩვენი. ცნოდა ისინი რომ მოვიდა ხოლმე მაგ მუსიკას მიყვარს, მაგრამ თიულურ სიმღერები, მოხეული და ის. იმაზე არ შეიძლება ვარ მოგივიდეს გულზე რაღაც ცეკვა ისეთი, მაინც ხო? რამდენად მიმტევებელი ხართ? მიმტევებელი ვარ ძალიან. და ეგ ჩემი შეიძლება მინუსიც იყოს. მე არ მიყვარს გულში ჩადება და ადამიანის გადაკიდება და რაღაცა და მე ეგ ზურს უკან ლაპარაკი თუ გინდა კაცთან რამე ხარ მიხვალ და ეტყვი დაპირ. რომ შენ რატო იქცევ ეგრე? რატო მაწყენია? ან რა გინდა შენგან? მე ეგეთ ტიპი ვარ, ეგრეთ სიციან ასაბჭე. მე არ დავმალ მოვალ და გეტყვი. რატო ვიკრობ ჩემზე? რა შესაძლოა? არა ვარ რა ესეთი და მიმტევებელი ვარ თუ შენ დააშავე ჩემთან რაღაცა და უდიში შეიძლება ვერც კი იხდი და ან არ შეგიძლია რაღაცა მაიგიტებებ მაინც დაგინახავ რომ ვერ ახარ ეს დაბალი ხარ რაღაცა რა თუ ახლა ადამიანეთ და არ მეშვები და რაღაცა მიმტევებელი არ გამაჩნდეს ვერავე ხო როგორ ფიქრობთ რა როლი აკისრია ქართულ ცეკვას საზოგადოების ცხოვრებაში ქართულ ცეკვას საზოგადოების ცხოვრებაში აკისრია ჩემო რომ არ დაიკარგოს ქართული ცნობიერება. ცნობიერება დაიკარგება ქართული, თუ ქართული ცეკვა დაიკარგება. ეს კვალს ტოვებს ჩვენს შთამომავლობაში და არ გავა იქიდან, იმიტომ მოსაწონია. მერტად აგვიბარდა ეგ რო აღარ მოეწონება ჩვენ შთამომავლობას თუ აღარ მოუნდება და არ მოეწონება არ მოწონს ეგ. მე რა უკვე დაღუპულია საქმე, მაგრამ არ მოხდება ეგრე, იმიტომ რომ ამაში დებს კოდი შიგნით. ქართულ ცეკვაში ძალიან დიდი კოდი დევს. ხო ნახე რას მიახსია ის რო გამოდიან ახლა. ის რო არის ცნობარი, ხო? ეს ბიჭები რო გამოდიან, ხო, რა ცეკვენ, რა მუსიკა რო მოდის. მალაძეს ილუშქო რომ გააკეთა, ხო? როგორი ისადებ შიგა რო უყურებ მაგას. ეხლაც რო უყურებ ხოლმე, შემიძლია თელ დღე უყურო. და მეც მინდა ესე იგი რომ ისაყრა. მაგას ვერ ამოიღებს, ვერ ამი და უფრო მეტი მოხდება, ხო? ჩოხა უბრალოდ 60-ია თუ უფრო მეტი? რა თქმა უნდა უფრო მეტი, უბრალოდ 60-ია, აგერ მე რომ აწვიეს. გამოსვლი ყოველდღე ახალი მოდატარა და ჩოხა არ იცლება, როგორც ქართველი კაცის ცეკვა არ იცლება, არ შეიძლება შეცვალოს სიმღერა და როგორც ქართველი კაცის ბუნება არ შეიცვლება, ისე 60-იც არ შეიცვლება. ხშირად კარგი მოცეკვავე, კარგი ქორეოგრაფი გქონიათ. როგორ განსაზღვრავთ მათ როლებს? თუ კარგი მოცეკვავეც და კარგი ქორეოგრაფი, ის ყველას აჯობებს, ხო? მაგრამ შეიძლება არ იყოს კარგი მოცეკვავე, მაგრამ ფანტაზიები და ისეთ რაღაცები კონდეს, რომ კაი ქორეოგრაფი იყოს, ხო? მაგრამ თუ კარგი მოცეკვავე არ ახარ, შენ და ის მოძრაობები არაჩვენე შენ იმას. ქორეოგრაფია დადგმა, ცეკვაც აღწერა. ამას ვერ ვიტყვი მე რომ ახლა მოცეკვავეს, კარგი მოცეკვავე გაზდის მოცეკვავეს. და ქორეოგრაფი კარგი შეიძლება არ გასწრას. დაგიდგას კაი ცეკვები, მაგრამ მოცეკვავე ვერ გაზარდოს. მაგრამ კარგი მოცეკვავე თუ არ ახარ, რასინშად ბავშვ შენ თუ არ აჩვენე მოძრაობა. თვითონ ახლა მე რო ზივა და უსხა, ახლა აქეთ გადახდი კიდე. ხონ აჩვენო. რო აჩვენებ, მოცეკვავე გაიზრდება, მაგრამ ქორეოგრაფია აღწერა სხვა რიმ როგორ გითხრა, ორივე რო იქნება უკეთეს, ხო? რამდენად ითვალისწინებდი და ითვალისწინებთ კოლეგების რჩევებს? მე სულ ყოველთვის ვითვალისწინებ და ეხლაც ვითვალისწინებ. ჩემი ბიჭის რჩევებს მე ყოველთვის ვითვალისწინებ, როგორც ის. რჩევა თუ არ გაითვალისწინე, შენ კარგია თუ ცუდია, შენ თვითონ გადაანალიზო და მიიღო ან არ მიიღო, ხო? არის რამე, რაც გადარდებთ, რომ ვერ მოასწარით როგორც მოცეკვავემ? როგორც მოცეკვავე, ცეკვის ამბავში ყველაფერი მოვასწარი მე. ვინც კი უდიდესი პედაგოგები იყვნენ, იმათი მოწაფე ვიყავი. და 25 წელიწად ყველაზე უდიდეს ანსამბლში, სოფლიოში. ცეკვავდი იქა და რა უნდა მადარდებს, მე ხარ ცეკვაში. ღმერთს მადლობდა სუხიშვილებს და ყველას ვინც მასა. ყველაზე ხშირად ვის რჩევას ითვალისწინებთ? ჩემი შვილის, იმიტომ ერთად ვარ ჯერესერს და ვინც კაი რჩევას მომწევს, ყველას გავითვალისწინე ჩემო. ვინც დაიჩეს რომ მომწე. გავითვალისწინე. დღეს რამდენად რთულია მოცეკვავისათვის წარმატების მიღწევა საქართველოში? ძალიან რთულია. ძალიან რთულია, იმიტომ ცეკვა იმ სიმაღლეზე ასული.
წარმატების მისცემა რას ნიშნავს, ხო? რომ გამოხვალ და ტაში და ვაი რა კარგია თქვა და ესე უნდა აჯობო, ხო? მე უბრალოდ ძალიან ბევრს უნდა აჯობო, რომ წარმატებას რომ მიაღწიო, აი ეგ უნდა ცეკვავდი. და ძალიან მაგარი უნდა იყო და თავიდან რომ გიწევდეთ ცხოვრების გავლა, ისევ ამ გზით წახვიდოდით? ისე იმ გზას გავივლიდი, მაგრამ ის გზა არ იყო ესე დალხინებული გზა, ხარ ხა მე ხო ვერ მომყვები რა ჩვენ გვიწვალია და რა ჩვენ გვიშრობია და რა ჩვენ მოგზაურობას ჩვენა ზოგ ზოგონა დროს ვატარებდი. დღე-დღე მუშაობდი, საღამოს კონცერტი ხო, საღამომდე. ვერსად ვერ წახვიდოდი, კაცო, ყოველ დღე ქონდა კონცერტი. ავსტრალიაში 3 კონცერტი ქონდა ხოლმე, პარასკევი, შაბათი, კვირა, ორშაბათს დასვენი მაქვს. 3 კონცერტი ქონდა. ესე კვირაში რამდენი 11 კონცერტი გამოდი. გავივლიდი ამ გზას, მაგრამ აი დღევანდელი ცხოვრებით, როგორ დღეს არის. ახლა როგორ გიცხარ, ჩემო გარ. არტო ხელფასზე არის. დიდი ხელფასზე არა. აღარ არის როგორ გითხრათ. ძალიან დაბალი ხელფასები აქვს, მართლა უნდა გქონდეთ არა. რამდენი ანსამბლია სულ 1, 2, 3 ანსამბლია თბილისში. ეს უნდა შეინახოს ხალხმა. აი ეხლა ხო რა მხნის ხო? ტკივილით არაფერი არ გვერდთან დაი. ერთი თვე რომ ავარჯიშ არ გავიხსენე. ჩავდგები რა, იგივე ნომრებში ახლები და ჩავდგები და ვიცევკე, მაგრამ იმითი ვერ ვიცევკე, მაგრამ არ შემეშლება. ჩამოთვალეთ რამდენიმე მოცეკვავე, ვის საშემსრულებლო ოსტატობასაც გამოარჩევდით? ომარ ხეიძე. გამოსვია გამოჩენილი მართლა მაგარი მოცეკვავე იყო. სუფთა ხეს. ფრიდონი. ჯემალ ნავროზაშვილი გარდაცვლილი სამხარაული აკმავს. რა გეპირთველიშვილი აღე გამორჩეული წარსულებსაც ვიტყვი, ხო? დათო ბასილაშვილი იყო, ძალიან მაგრამ ასეყო და ლამაზი ბიჭი. თენგიზ ურთმელი ლამაზი ბიჭი იყო, მაღალი. ვინ აყავს? ცაცქურა რა თქმა უნდა გას. ამოდის. თენგიზი სოხიშვილი, ალიკა ფილიშვილი, საწყალი კარგი ბიჭი. სილამაზე რო შეხედავდი, რო გამოვიდოდი კონცერტის შემდეგ. ხალხი ხო გიყურებდა. გამორჩეული ვიყავით. რატო ერქვა ოქროსხანა? აღლები. ყველა რა როგორ გითხარ, ჩემ თავზე ავიწე. ჩემი თავის არ მithქვია, არავინ არა. ხო გიყურებდა ეს ხალხი ატკუდავი. საიდან ახართ, ვინ ახართ? ჩვენ რო ჩავიცვენდი, გვიხდებოდა ის. გვეკითხებოდა სადან ხართ, რა ხართ, ვინ ახართ და მე. გამორჩეულები ვიყავით, მართლა ვიყავით. ეხანოს რო გავიდეთ, ეხან კაი ბიჭები იყო, ეხან რა ბიჭები იყო, ხო იცი? ეხანოენები კაი განთქვა, ყველა პატივს ვცემდა. რატო იცი რომ ქართულ კაცს მოსწონდა და მოსწონს დღესაც. ყველაზე მეტად რა თვისება გეხმარება ცხოვრებასა და პროფესიულ საქმიანობაში? რა თვისება მეხმარება ჩემოყვარგო და რაც მაბარია, მე იმას გულით უყურებ და გულით ვემსახურები და არა ისე. თუ არ გინდა გაანებე თავი და მოატყუებ ნურავს, ხო? რო დაგავალეს დაუშვათ, აი სკამი გააკეთე ახლა. თუ არ შეგიძლია ჯერ ესეთი რაღაცა არ მოგიდა, თუ მოგიდა გულიანად გააკეთე ყველაფერი. აი ეგ მაქვს. და იმიტომ მქონდა ყველაფერი ყოველთვის, რაც კი დამავალეს, ყველაფერი შემისრულეთ. ეხლა ამ ხელა ვარ და ვასწავლი, ხო მე იქ. საბალეტო სტუდიაში. სახელმწიფო სტუდია ხო არის ჭაბუკი. ის ბავშვები რომ მოდიან ჩემთან, ხო? მე ისე ვასწავლი, როგორც უნდა ისწავლოდეს. ზუსტად ის. მოდიან ბავშვები, სხვადასხვა ანსამბლები და რო უნები არ იციან. აი ისე ვასწავლი ზუსტად როგორც უნდა იცი. ბატონო ომარ, როგორ მოხვდით საბალეტო სკოლაში ქართული ცეკვის პედაგოგად? როგორ მოხვდით და მთხოვეს რა. რომ თუ შეიძლება, თუ გაქვს დრო რაღაცა იმუშავეთ ჩვენთან და მოვედა ვიმუშავე. საბალეტო სტუდიაში, ოპერაში კი არა. ანანიაშვილი საფხატრო ხან და მუშაობ 20 წელია იქ და ბავშვებს ვასწავლი ქართულ ცეკვებს. ჩემი ნასწავლი ბავშვები სუხიშვილთან გოგოებია მეცი წელი ახლა. ვინც კი გამოვაგზავნა ყველა მოხვდა და ყველა სოლისტია. ფრიდონისთანაც გამიგზავნია, კაი მაღალი გოგოები. როგორ შეაფასებდით მოცეკვავეთა ახალ თაობას? სულ ყველა ბავშვი ვიზდადი, შობის მოყვანი იყავს, რომ გაზარდოს თავის ბავშვი მოცეკვავე, ცეკვა ისაო შეიძლება
არ გამოვიდეს იცი შობელმა მოცეკვავე, მაგრამ წავა ინსტიტუტ დაამთავრა, სხვა ისინი აქვს, მაგრამ აი ბავშვები როცა ცეკვავენ, რომ მოდიან ეგენი, ხო? ყველას უყვარს ცეკვა. სცენაზე რო გამოდიან, მიხარია რო გამოდიან ბავშვები. ზოგი სასაცილო ცეკვა, რა ლამაზები არის, პატარა გოგო რო გამოდიდეს ცეკვა, არ არის ეგა, სიხარული? ხო არის. აი და მაინც ისკერა და აფრიძა და გაფრიდეს. აი მასე უყურებდნენ და მასე მიხარია. რა რჩევას მისცემდით საკუთარ თავს? საკუთარ თავს მივცემდით რჩევას, რომ ჩემი ქართველიერი როგორც ვემსახურებოდი, ისე ვემსახურო და არ მომივიდეს არაფერი ცუდი აზრი რამე. ჩემი სამშობლოსა, ჩემი ნაციებისა, ჩემი ქართველებისა, ჩემი ქართველისა. ქართული რომ მიდის იქა და ცუდად აცვია თუ რაღაცა და ან ცუდად იქცევა, იღრიჯება მე, გული მტკივა. ის კი არ არის დამნაშავე. თვითონ ის პიროვნება. ადამიანში რაც უძის იმას, სულში ის არის დამნაშავე. თორე იმას სახელი რო ქვია, გურამი ქვია თუ გივი ქვია თუ ნოდარი ქვია თუ რაც ქვია. ის არ არის ის კაცი ადამიანია, მაგრამ შიგნით რო არის. აი ჩემ თავს ურჩევდი რომ ჩემ თავს. ეხლა რაღა უნდა გავხდე, არ გამختარიყავი ხარ. ისე დავრჩე რაც ვარ. როგორ შეაფასებდით სუხიშვილების ახლანდელ თაობას? ყველა არის მოწადინებული, კარგად არის აწყობილი. ყველაფერი რო შეხედავ, აი ნამუშევარი ეტყობა, უნდა ეტყობოდეს ნამუშევარი, ხო? არის. ძალიან ძლიერები რან ტექნიკურად, სპორტულად, იმიტომ გადიან ეგენი უკვე კლასიკასაც გადიან მე როგორც ვიცი. და იმეებს გადიან უკვე და როგორ გითხრა საცეკვავე როცა კარგია, ხო? იცეკვე, შენ თუ მოცეკვავე არ იცეკვე. და ცეკვებია კარგი და ცეკვამე კარგად. ხო? ამიტომ ფიზიკურად ძლიერები არიან და მაგრამ ცეკვამე, ხასიათი რა კიდე. მაგრამ მომწონს. ორი სიტყვით ჩვენი გადაცემის შესახებ. კარგზე კარგი წამოწყება, უძვირფასესი წამოწყება. ეგ თქვენი, რასაც ახლა მე მეუბნები და უკვე შედის და კადრებით დაიდება და ყველაფრით, ხო? ეს მემატიანია. დასაწყისი ახალი ფურცელია, ხო? კი ბატონო, არის ყველაფერი ისტორიების დაიწერა ყველაფერი. რახან ეს მოვიდა უკვე. ტექნიკა და ტელევიზორი და განვითარდა ყველაფერი გააქვს ამის საშუალება და დაეხლა ეს ყველაფერი. დააწყეს, სულ ყველა ვისაც კი უცეკვია და ვის კი რა ყველა მადლობას ყველა კმაყოფილი იქნება და დაგროვდება საქართველოში ერთი დიდი ძალიან არქივი, შემოკარგო და იგივე მუზეუმად იქცევა ბოლოს. ეს არის ძალიან დიდი საქმე და მე თუ რამეში დაგჭირდები კიდე გეუბნები. როცა გინდათ ამერიკე მოვალ და რაც აქ ვერ მილაპარაკია, გეტყვი ყველაფერი და გაასწავლი იქით ძალიან ბევრ რამეს. თქვენ რა კარგ რამეს საკეთებთ, რომ ყველას გამოაჩენთ, ბიჭო, რითი რა საკეთებთ თქვენ? საშვილთაშვილოს საქმეს და საქართველოს საქმეს, როგორც საქართველოში იქნება ერთ-ერთი დარგი სიმღერა ხوار მოიშლება და არც ეკვა, მაგრამ ამას რო ექნება უკვე თავისი ჩვენი ვინ იყვნენ და მე არ ვიყოლ. აი მეცნიერებიც კი მერე მოძებნიან იქ. ეხლა რო გათხრები მის რაღაცები, სად იყო სიმღერა, ცეკვა, ყველაფერი ამოა, ხო? აი აკეთებ თქვენ ეხლა და მიხვალთ იქამდე კიდევაც, ხო? ბატონო ომარ, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავით. ჯანმრთელობას, ხნეობას და ხანგრძლივ წარმატებულ შემოქმედებით საქმიანობას გისურვებთ.